ვეტყვი ქეფი შენ რო სამსახურია, მსგავს სამსახურიდან რო გამოგიშვა, იმას ვეტყვი მეორეჯერ, ბიძია. ბიძია, დამიჯერე. კომპანიას ღუპავს პირველი იმისიანი, ამისიანი. კომპანიაში ადამიანი რომ მოდის, თუ მუშაობა უნდა, ხო? რა მნიშვნელობა აქვს, ვისი შვილია, ხო? ცოდნა, განათლება, აი ყველა რუსულად საუბრობთ, ყველა ინგლისურად საუბრობთ, ყველა ფიზიკურად საქმეც ისწავლეთ, ხო? ხო, იმ დონეზეა დალაგებული, რომ всё, არაფერი ახლა ველოდებით კლიენტებს და კი მოდის ეს კლიენტები, ხო? და ამ კლიენტებს ჩვენ არ ვატყუებთ და არ მოვატყუებთ. ახლა ახალგაზრდები ხარ და ეს ბიზნესია. და ბიზნესურად უნდა მიუდგეთ, მაგრამ იმ დონეზე უნდა შეაყვაროთ მომხმარებელს თავი, იმ დონეზე უნდა შეაყვაროთ, რომ შენთან მოსვლა უხაროდეს. ახლა რამდენია აქ მოსული და რამდენს ვთქვია, იცი რა, იძახის ცენტრი ვარ და ორი.